პატარა სიდონია ნათლიას გან მიიღებს ჩვენს ნაკრებს საჩუქრად. გარეკანზე შეიკერში მოთავსებულია პატარას ფოტო, შეიკერში მოძრაობს ოქროს ქვიშა. შიდა გვერდები სრულად არის ტექსტილით დაფარული, ჩვენი ლოგო უკანა მხარეს. შეიკერის დეტალები შეგძლიათ ისე ახლო ხედით იხილოთ. გარეკანზე ყვავილები არის მომინანქრებული, ვარდისფერი და პიტნისფერი, ბაცი ცისფერი ემბოსინგის პუდრით. წარწერა მოოქროვილია და ეს ალბომი არის და ზოგადად სრულად კომპლექტი არის ფლამინგოების თემაზე, დედა და ბეიბი ფლამინგო. გარეკანზე შემდეგ იწყება ძალიან პრინცესული გვერდები, სადაც ყველაფერი არის გათვალისწინებული, ბავშვის დაბადების თარიღი, წონა, სიმაღლე, დრო არის ამოგრავირებული შესაბამის ფორმის ფიგურებზე და განლაგება შიდა გვერდების არის ისე, როგორც ეს დამკვეთს სურდა, რადგან ბავშვი უკვე 1 წლისაა, ასე რომ არ არის საჭირო რომ დიდი ადგილი დაუთმოთ 1 წლამდე მოვლენებს. თუმცა ყველაფრის ჩასაწერის სივრცე ცალკე ჯიბეში მაინც დახვდება დედას, თუ მოუნდება რომ მოუბრუნდეს 1 წლამდე მნიშვნელოვან მოვლენებს და მოინიშნოს ყველაფერი თავიდან. ალბომი იტევს 140 სტანდარტულ ფოტოს, გაჩნია ჩანაწერების სივრცე, ხედავთ კადრში შიდა მყარი კარკასი როგორ არის შეფუთული ტექსტილით, ნეცი ლამაზი გვერდები, ფერადი ტროპიკულ თემაზე და ფლამინგოზე. მე მგონია რომ თქვენ ძალიან მოგეწონებათ დიდი ბოქსი, სადაც შეგძლიათ ბავშვის დაბადების და ნათლობის მოწმობების მოთავსება ჯიბეზე. გარეკანის ტექსტილი სრულად ყველა პროდუქტის არის შესრულებული იტალიური ხავერდით და ესთეტიკოს აგანძურის ყუთები. დამკვეცურდა რომ კონკრეტული ყუთები ყოფილიყო დანიშნულების გარეშე, რათა მშობელმა თავად გადაწყვიტოს მათი ფუნქციონალი. ჩანაწერების წიგნი ოღონდეს არის ბავშვის, როდესაც სიდონიას პირველი ჩანაწერების წიგნი დასჭირდება, მას ეს ექნება, ამაზე იზრუნა მის მანათლია, ასეც შეუნახავს დედა. ყველაფერი ეს ერთ დიდ ბოქსში ამოთავსებული და ძალიან მალე მიიღებს პატარა სიდონია ნათლიასგან საჩუქრად ამ საგანძურს.